ბუნებრივი სიმდიდრეჭია თუ რაში ადამიანური ტრაგედიების სათავედ იქცა. მანგანუმის მადნის მოპოვება ერთეულებისთვის უზრუნველი ცხოვრების გარანტია გახდა, უმრავლესობისთვის კი უკიდურესი გაჭირვების. დავიხვეთ რა, გარეთ გამოსულა აღარ შეიძლება ჩვენსგან. აღარ სპირუტყვიდეთ, ჩვენთვის აღარც არაფერი. ახსე საჭირეთ აგდებული ვართ ყველასაგან. 80 წლის იულია ჭუმბურიძე სოფელ რგანში ცხოვრობს და იმ გასაჭირზე გვიყვება, რომელიც მანგანუმის მადნის გამომუშავებისა და გადაზიდვის გამო შეექმნა. გაზრდილი დამტვერიანების ფონზე მარტო დარჩენილ მოხუც სოფელში შვილიშვილები ვეღარ მიჰყავს. წერის გულის დაავადების გულისთვის. ხოდა იზოლებული ვხდები რომ მე იზოლებული ვხდები რომ თავი მოიყრე და აღარ დახვდე. უარს ხო არ მეთქე ჩემ შვილი არ ჩამოხვიდე მეთქე. სოფელში იმასაც ამბობენ, რომ ადგილობრივები საკუთარი სახლების დანგრევას ფულის სანაცვლოდ თანხმდებიან და საცხოვრებლად სხვაგან მიდიან. ყოველი მეორე სახლი ინგრევა. შეხედავ ახალთახალ სახლს და ხვალ აღარ არის, იმიტომ რომ მიადგა მას და ორი კაპიკის სანაცვლოდ ყველა ცდილობს, ყველა სოფლის მოსახლე ცდილობს იმას, რომ როგორმე გაასწროს ამ გაუსაძლის მდგომარეობას. არსებულ მძიმე ვითარებას არ უარყოფენ ადგილობრივ ხელისუფლებაშიც. ფაქტობრივად ყველა ეს ადამიანი, რომელთა საცხოვრებელი სახლების განთავსებულია მიმდებარე ტერიტორიაზე, ფაქტობრივად ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე დგანან და მათ ჯანმრთელობას სერიოზული ზიანი ადგება ამ თვალსაზრისით. ამ გზაზე დადის ყოველდღე სოფელ დარკვეთის მოსახლეობა. მაშინ როცა მოთმინების ფიალა ივსება აქაურები პროტესტს, გზის გადაკეტვით გამოხატავენ, რომელიც სულ რამდენიმე საათს გრძელდება და პერმანენტული ხასიათი აქვს. გზა გააფუჭეს, აღარ შეიძლება გავლა, იამკებიან ისახანა, ვერ გაივლის მანქანა, რომ მიდის, მოდის მანქანა, გავლა არ შეიძლება. ფერი, ბაღი არის ეკავე ბატონო, ვერ გაივლის ვერა, სკოლა არის და ვერ გაივლის ვერაფერდა. ამ დარკვეთიდან ხომ მიდის ეს უყველაფერი. რაღაცას იმას მოგვეხმარონ, რომ გზის ფული დარიცხონ, რომ გზა გავიკეთონ ნორმალური. მე საერთოდ არ ვიტყოდ ჩვენ. თუ არა, დი ბატონო. ეკუთვის, არ ეკუთვის, კაცო, თავის გზა არის, აბა, ჩემი გზა ხო არ არის ეს. ეს უკვე სოფელი ითხვისია. უკიდურესი ვითარების გამო იოსებ ქვათაძე და მისი მეუღლე ჩვილი ბავშვით ხელში მადნით დატვირთულ ძიმეწონიან ავტომანქანებს წინ გადაუდგნენ. ითხვის ეს მაღა, რომ დაგვინგრია სახლი. მატყუებენ რაღაც, რომ დღეს ხვალეო, ამოვარ კომისია, ამოვო, მაგრამ კომისია არ ჩანს საერთოდ. იოსებ ქვათაძე ამ სახლში ლოგინად ჩავარდნილ მამასთან ერთად ცხოვრობს და საკუთარი შვილის მომავალზე ფიქრობს. ყურადღებას მე მოვითხოვ სახლი მინდა. რაც და ორი სახლი დამიგრიეს და ერთი მაინც ამიშენო. თვითონ ამიშენ, მე ფული არ მინდა მაგათი. მე სახლი მინდა, ბავშვი და სახლი. მე თუ გევიზარდე უსახკაროდ ბავშვი უნდა სახლი. ჭიათურა ეკოლოგიური კატასტროფის ზღვარზეა მიიჩნევს მაჟორიტარი დეპუტატი და მთავრობას ყველაზე მაღალი ტრიბუნიდან მიმართავს. მთავრობის მხრიდან იყო ცდელობა მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის და მადნის უკანონო მოპოვების აღკვეთის მიზნით შეიქმნა საშუალო ფირმები, რომლებმაც ხელშეკრულებები გააფორმეს ჯერჯიან მანგანესთან. თავის მხრივ საშუალო ფირმებმა მადნის მოპოვების უფლებით ხელშეკრულებები გააფორმეს წვლილ მეწარმეებთან, მაგრამ მდგომარეობის გაუმჯობესების ნაცვლად გაუარესდა პირიქით მდგომარეობა. მუნიციპალიტეტის 6 თემისა და ჭიათურის ტერიტორია დღესვე შეგვიძლია გამოვაცხადოთ ეკოლოგიური კატასტროფის, ეკოლოგიური უბედურების ზონას. ჯორჯიან ამერიკანელოისში აცხადებენ, რომ პასუხისმგებლობას არ გაურბიან და მათგან მიყენებულ ყველა ზიანს ანაზღაურებენ. არ მალავენ, რომ წვრილი მეწარმეებისთვის მადნის მოპოვების ნებართვის გადაცემა მთავრობასთან იყო შეთანხმებული მეტი სამუშაო ადგილების შექმნის მიზნით. ჯორჯიან მანგანეზი ყველაფერს, სადაც კი მოიპოვებს მადანს, ყველგან გვაქვს ყველა პროექტი შეთანხმებული გარემოს დაცვის სამინისტროსთან. ყველა ის ზარალი, თუ ვინმე ზარალდება მოსახლეობას გულისხმობ მოპოვების პერიოდში, ყველა ზარალი მეტნაკლებად ანაზღაურებული არის. რაც შეეხება წვრილ მეწარმეებს, რომლებიც მოიპოვებენ მადანს, ეს პროცესებიც მთავრობასთან არის შეთანხმებული იმ მიზნით, რომ დასაქმება გაზრდილიყო რაიონში, დასაქმებულთა რიცხვი და სოციალური, ასე ვთქვათ, პირობები ბევრად გაუმჯობესებულიყო რაიონში. ყველა შედეგი კი გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ზედამხედველობის დეპარტამენტის 2013-2014 წლის ანგარიშში აისახა. საქართველოში გარემოზე მიყენებულმა ზიანმა 2013 წელს 2.500.000 ლარი შეადგინა, აქედან
ჭიათურაზე 2 მილიონ 238 ლარი მოდის. 2014 წელს კი ქვეყნის მასშტაბით გარემოზე მიყენებული ზიანი 337 მილიონი ლარით განისაზღვრა, აქედან ჭიათურის წილი 324 მილიონი ლარის ზარალია. მნიშვნელოვნადაა გაზრდილი მანგანუმის მადნის კარიერული წესით მოპოვების ხვედრითი წილი, რაც ჰაერს მომწამლელი ნაწილაკებით კიდევ უფრო აბინძურებს. მანგანუმის მომპოვებელმა ფირმებმა 2014 წლის ბოლოს ქალაქის ცენტრალური ქუჩების გავლით ნედლი მადნის გადაზიდვაზე აკრძალვის გაუქმების მიზნით სასამართლოს მიმართეს. ახლა სასამართლოს გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული, გადაიქცევა თუ არა ჭიათურის ქუჩები კარიერიდან ქარხნებამდე მადნის გადაზიდვისთვის არსებულ შიდა საწარმოო გზად.